გამარჯობა, მე მარიანა ვარ. 2026 წელი არაერთი მნიშვნელოვანი ასტროლოგიური მოვლენით იქნება დატვირთული, რაც როგორც ასტროლოგები ამბობენ, ზოდიაქოს თითოეულ ნიშანზე გავლენას მოახდენს. ფინანსურად განსაკუთრებული კი სამი ნიშნისთვის იქნება. ტყუპები. ტყუპებისთვის 2026 წელი ნამდვილად მნიშვნელოვანი წელი იქნება. ტყუპები იგრძნობენ, როგორ ქრება მათი ეჭვები, ძლიერდება შინაგანი ხმა და თავდაჯერებულობა. ეს ყველაფერი ხელს შეუწყობს სწორ გადაწყვეტილებებს, რაც ფინანსურად მომგებიანი აღმოჩნდება. სასწორი. სასწორები პირადი საზღვრების მკაფიოდ დადგენას დაიწყებენ, შეწყვეტენ არასასიამოვნო პირობებზე დათანხმებას და დიდი ხნის შემდეგ პირველად დააყენებენ საკუთარ ინტერესებს სხვების ინტერესებზე მაღლა. ეს ძლიერი ფინანსური ზრდის საფუძველი გახდება. მორიელი. მორიელებისთვის 2026 წელი გათავისუფლების წელი იქნება. ურანი, რომელიც 7 წლის განმავლობაში არასტაბილურობას, უეცარ ცვლილებებს, დაშორებასა და ემოციურ რყევას იწვევდა, თქვენი ურთიერთობების სექტორს წოვებს. ახლა სივრცე იქმნება ჰარმონიისთვის. გახსოვდეთ, მთავარი კარგი განწყობაა, წარმატებებს გისურვებთ. საინტერესო პროგნოზებით ჩვენ მალე შევხვდებით.